საქართველოში 21 საათი და 30 წუთია აჭარა ირჩევს საზოგადოებრივ პოზიციას. მე კი მისი წამყვანი სულხან მესხიძე ვარ, გამარჯობა. დისტანციური მუშაობა ახალი გამოწვევის წინაშე საქართველოს დადგა. რამდენად ახერხებენ ამ ფორმით აჭარის მუნიციპალიტეტები უფლებამოსილების განხორციელებას და როგორ მართავენ სამსახურებს დისტანციურად? ხორციელდება თუ არა ის პროექტები და პროგრამები, რომლებიც მოსახლეობისთვის სასიცოცხლოდ აუცილებელია? რა გრძელდება და რა გაჩერდა დაგეგმილი თუ მიმდინარე სამუშაოებიდან? რა ბედიელის ტენდერებს და შექმნის თუ არა პროექტები დამატებით სირთულეებს. ეს იქნება ჩვენი გადაცემის დღევანდელი თემა. უსაფრთხოების გათვალისწინებით მუნიციპალიტეტების ხელმძღვანელი პირები დისტანციურად სოციალური ქსელებით და ტელეფონით ჩაგვერთვებიან. ვიდრე მერები, მათი მოადგილეები შემოგვერთდებიან, მინდა სიუჟეტი ვნახოთ. მოგეხსენებათ, კანონმდებლობის შესაბამისად თვითმმართველობებს აქვთ ვალდებულება თვეში ერთხელ გამართონ საკრებულოს სხდომები. მაგალითად, მარტის თვეში გათვალისწინებული სხდომა ჯერ არც ერთ მუნიციპალიტეტში არ ჩანიშნულა, თუმცა როგორც აღმოჩნდა ამ ეტაპზე სამზადისიც არ დაწყებულა. თუ რას ამბობენ ამ თემაზე საკრებულოებში, ვნახოთ სიუჟეტი. თვეში ერთხელ საკრებულოს სხდომის გამართვას თვითმმართველობებს კანონი ავალდებულებს. საკითხების მონახაზი წარმომადგენლობით ორგანოებს აქვთ კიდევაც. თუმცა როგორ უზრუნველყოფენ სხდომის ჩატარებას, როგორც აღმოჩნდა, აჭარის მუნიციპალიტეტებში კოლეგები ჯერ არ შეჯერებულან. საკრებულოს სხდომას საკრებულოს საუჯომლის პროგრამებით ვიწვევთ. შესაბამისად, ჯერ სხდომის სარეზი გადაწყვეტილი არ არის. შესაძლებელია ონლაინად ჩატარდეს ისე საკრებულოს სხდომა ახლა. ოცარვავე დეპუტატს იმის საშუალება აქვს, რომ კონდეს, რა ქვია, შესაბამისი აღჭურვილობა ტელეფონის სახით. ის რომ მუნიციპალიტეტებში ინფრასტრუქტურული პროექტები არ უნდა შეჩერდეს, მერიებმა დირექტივა აჭარის მთავრობის თავმჯდომარისგანაც მიიღეს. თუმცა როგორ შეასრულებენ ამ ვალდებულებას, თუ კი ცვლილებები გახდება საჭირო, ან როცა რომელიმე სხვა საკითხზე მერიას საკრებულოს მხარდაჭერა დასჭირდება, არც შუახევში უფიქრიათ. ჯერ არაფერი არ გადაწყვეტილება არ მიუღიეთ, რა ვიცი, საკრებულოს თავმჯდომარესა, რა ვიცი, ხა? ხალვაჩაურში ოპოზიცია ფიქრობს, რომ სხდომა დისტანციური იქნება და სოციალურ ქსელში ერთ ჯგუფში მოიყრიან თავს. თუმცა საკრებულოს თავმჯდომარეს სხვა იდეა აქვს. ნადიმ ვარშანიძე არ გამორიცხავს, რომ საკრებულოს დარბაზში წევრები ერთმანეთის მოშორებით დასხდნენ. დარბაზში ჩავატარებთ და შორიშორს ავიდებით. თან გავაკეთებთ ისე, რომ შეზღუდულ დროში რა ვალერარი ავწევთ, ხვდებით? არ ვიცი, ახლა ჯერ ფორმას ვერ გეტყვით, როგორ იქნება, როგორ ჩატარდება, ალბათ დისტანციურად. ინტერნეტის მეშვეობით როგორ იმსჯელებს ქედის საკრებულო ქედის მერის მიერ წარდგენილ წინადადებებზე გადაწყვეტილება არც აქ მიუღიათ. მართვალ გუნდში ერთ-ერთ ალტერნატივად სხდომის ღია სივრცეში ჩატარებას და დისტანციის დაცვას განიხილავენ. არ ვიცი, ახლა ალბათ ჩედავლი ხელისუფლება რაღაცას მიიღებს, რა. ძილ სივრცეში, ღია სივრცეში ადით დარბაზებში. სადაც დაშორება იქნება დეპუტატებს შორის, საკრებულოს წევრებს შორის ალბათ 4-5 მეტრი. რა ფორმით ჩატარდება საკრებულოს სხდომები მუნიციპალიტეტებში, ვიდრე საგანგებო მდგომარეობა არ გაუქმდება და მუშაობის ჩვეულ რეჟიმს არ დაუბრუნდებიან. ამ დრომდე არ უფიქრიათ ქობულეთის და ბათუმის საკრებულოებს. იურომ ალბათ უნდა მიიღოს ეს გადაწყვეტილება, რომ შესაძლებელია, რომ თავმჯდომარის ბრძანებით მოხდეს. არ ვიცი, უნდა მიიღოს თავმჯდომარე უახლოეს ხანებში. ამ დღეებში გეცოდინება ზუსტი პასუხი. დისტანციურად ჩატარება შეიძლება დეპუტატების დისტანციური ხმის მიცემით. და შეიძლება რომ ჩაირთოს ვიდეო. თუ კი საგანგებო მდგომარეობა არ გაგრძელდა და შეზღუდვა აპრილის ბოლოს მოიხსნა, ამ ვადაში თვითმმართველობებს მინიმუმ 2 გეგმიური სხდომის ჩატარება მოუწევს, მათ შორის 1 მარტში, რომლისთვისაც მხოლოდ ერთკვირიანი ვადა რჩება. იმედი მაქვს, რომ არ დაგვაზარალებს პროცესი იმდენად, რომ აუცილებელი რიგი პროექტების და პროგრამები შეფერხდეს. ახლა კი ეტაპობრივად ჩავთავთ სტუმრებს. გადაცემის პირველი სტუმარი არის ქედის მუნიციპალიტეტის მერი ლევან გორგილაძე. მე როგორც მათყობინებენ, ის უკვე კავშირზე არის. მოგესალმებით, ბატონ ლევან. გითხარით ამ მიმართულებით მუნიციპალიტეტმა რა სამუშაოები განახორციელა და გადახვედით თუ არა დისტანციური მუშაობის რეჟიმზე? მოგესალმებით ტელემოყურებელს. დისტანციურ რეჟიმზე რა თქმა უნდა გადასულია გარკვეული სამსახურები. არის ისეთი წყნები, რომელიც დისტანციურად მუშაობს. იქ რა თქმა უნდა დაცულია სანიტარული ნორმები. ტარდება რიგი ღონისძიებები, ჩვენ დავიწყეთ შენობების დეზინფექცია, რომელსაც ვაგრძელებთ.
ჩვენ აღჭურვილი ვართ ამ საშუალებებით ხვალ ღია სიმცეების შესაძლებლობის დეზინფექცია ჩატარდება. ასევე დღეს შეიქმნა საკოორდინაციო საბჭო, რომელიც მომავალში ხვალიდან დაიწყებს ჯერ დაგეგმავს და მერე განახორციელებს დიდ სოციალურ ღონისძიებებს, განსაკუთრებით ის ჯგუფებში და იმ ადამიანებში, რომლებიც საჭიროებენ აუცილებელ დახმარებას. ასევე მუნიციპალიტეტის სატრანსპორტო საშუალებები მზად არის იმისთვის, რომ საჭიროების შემთხვევაში მოწყვლად მოსახლეობას მოემსახუროს ტრანსპორტით. გვაქვს სხვადასხვა ღონისძიებები დაგეგმილი, რომელიც ხვალიდან უკვე დაიდება როგორც სოციალურ ქსელში, ასევე გავრცელდება სხვადასხვა საინფორმაციო საშუალებებით. ვცდილობთ ყოველთვის ვსადი გამოწვევს. კონტაქტი თანამშრომლებს ერთმანეთთან რა ფორმით გაქვთ? საკომუნიკაციო საშუალება რა არის ქედის მუნიციპალიტეტისთვის? ჩვენი პირადი საკომუნიკაციო საშუალება ძირითადად არის ტელეფონები, თუმცა თუ საჭირო გახდა გარკვეული შეკრება, ჩვენ გვაქვს შესაძლებლობა Skype-ის საშუალებით დაუკავშირდეთ ერთმანეთს. აუცილებელი თათბირები თუ საჭირო იქნება თანდასწრებით, ის არასოდეს არ აღემატება 10 ადამიანს და ტარდება ისეთ სივრცეში, სადაც სოციალური დისტანცია იქნება დაცული. ჩართულობა ამ მხრივ მოსახლეობის როგორი არის მაღალმთიან აჭარაში? ინტერნეტის ხელმისაწვდომობა რამდენად გაქვთ? ვიცით, რომ ამ მხრივ მეტნაკლებად მუნიციპალიტეტები მოიკოჭლებს. ძირითადად ჩვენი სამსახურები უზრუნველყოფილი არიან რწმუნებულების ჩათვლით ინტერნეტის საშუალებით. რაც შეეხება მოსახლეობის აქტივობას, ჩვენ დავიწყეთ მობილიზება მოხალისეებისა და აღმოჩნდა, რომ ძალიან ბევრი მსურველი არის ამ მიმართულებით. ხვალ ჩატარდება ტრენინგი მოხალისეებისა, თუ როგორ უნდა მოიქცენ სხვადასხვა დავალებების შესრულების დროს. ქონდა ჩვენ აჭარის ჯანდაცვის სამინისტროს მიერ გადმოცემული წამლები, რომლებიც განაწილდა და ამბულატორიების მიხედვით და ისინი გადაეცემიან მოსახლეობას ადგილზე მიტანით. ასევე ვფიქრობთ, ჯერჯერობით მუშაობთ, რომ ალბათ საჭირო გახდება გარკვეული საგანგებო სიტუაციების დროს ახალი განსხვავებული ბიუჯეტის დამტკიცება და იქ არსებული სახსრები განაწილდება ისე, რომ მაქსიმალურად ჯერ რაიმე კონკრეტული გადაწყვეტილება მიიღეთ, ბატონ ლევან, ამ საშუალებით დისტანციური მუშაობის რეჟიმში რახან ხართ? აი, რომელიმე სოციალური პროგრამის მიმართულებით რაიმე სახის აქტივობა გაქვთ? როგორც მოგახსენეთ, აჭარის ჯანდაცვის სამინისტროს მიერ გადმოცემული წამლები განაწილდა უკვე და ყოველდღიურად მიეწოდება მოსახლეობას. ასევე ის სოციალური პროექტები, რომლებიც ხორციელდებოდა აქამდე მოქალაქის ჩართულობით, ეხლა ახორციელდება დისტანციურად და ჩვენი თანამშრომლები და მოხალისეები ადგილზე აღმოუჩენენ დახმარებას ის, რაც საჭირო იყო მათი პირადი მოსვლით, ეხლა ხდება ან ტელეფონის საშუალებით, ან მოხალისეების, ან ჩვენი სამსახურების საშუალებით. რაც შეეხება ინფრასტრუქტურულ სამუშაოებს, ამ მიმართულებით, აი ტენდერების გამოცხადება როგორ მოხდება, რა ფორმით და ხომ არ იქნება ხელშემშლელი პროცესი ამ კუთხით? ტენდერები ისედაც ცხადდებოდა ელექტრონული ფორმით, ჩვენთან ძირითადი ტენდერები ფაქტურად გამოცხადებულია, მიმდინარეობს ინფრასტრუქტურული პროექტები, არ შეწყვეტილა, მუდმივ კონტროლზე ყავს აყვანილი, შესაბამისი სამსახურები მუშაობენ იმისთვის, რომ ინფრასტრუქტურული პროექტები გაგრძელდეს. თქვენ ნახავდით ალბათ ბატონ ლევან სიუჟეტს, გქონდა საკრებულოების მაგალითზე მომზადებული. საკრებულოებს აქვს ვალდებულება იმისთვის, რომ თვეში ერთხელ მაინც გაიმართოს ეს სხდომები. როგორ მოხდება თქვენი აზრით, თუ გაქვთ ინფორმაცია საკრებულოს სხდომების გამართვა იმ ფონზე, როცა დისტანციური მუშაობის რეჟიმზე ფიქრი არც კი დაუწყია სხვადასხვა მუნიციპალიტეტს? ქედაში რა ხდება ამ მიმართულებით? დღეს მე ბატონ შუქრისთან, ჩვენი საკრებულოს თავმჯდომარესთან მქონდა საუბარი, შეიძლება საჭიროც კი გახდეს არაგეგმული, არამედ რიგგარეშე სხდომის მოწევა და ჩვენ მზად ვართ იმისათვის, რომ ეს მოხდეს Skype-ის საშუალებით. Skype-ით რამდენად შესაძლებელი არის რამდენიმე ადამიანის კონფერენცია და გადაწყვეტილებების მიღება? აი, შემაფერხებელი ხო არ იქნება ეს პროცესი? რა თქმა უნდა, რთულია, მაგრამ სიტუაცია ზოგადად რთულია, აქედან გამომდინარე, ჩვენ სხვადასხვა ვერსიებს მომუშავებთ, მაგრამ ვცდილობთ, რომ არ დავარღვიოთ
ის სოციალური დისტანცია, რაც მიღებულია დღეს სახელმწიფოში. ტექნიკური აღჭურვილობა გაგაჩნიათ ამ კუთხით თქვენ ბატონ ლევან? ტექნიკური აღჭურვილობა გაგვაჩნია, ეგ არ არის სირთულე, ისეთი ადამიანები, რომლებიც დაუშვათ სახლში ვერ სარგებლობენ ინტერნეტით, შეიძლება ისინი სხვა ადგილიდან ჩაერთონ, შესაძლებელია ეს სხვისი კომპიუტერის საშუალებით, რაც მთავარია, ჩვენ მზად ვართ იმისთვის, რომ მსგავსი გადაწყვეტილებები მივიღოთ და არ დავარღვიოთ ის ნორმები, რაც არის დღეს მიღებული. მოსახლეობა რა ფორმით გიკავშირდებათ ბატონ ლევან? მოსახლეობა ძირითადად გიკავშირდება სატელეფონო საშუალებით, თუმცა ჩვენთან კანცელარიას არ შეუწყვეტია მუშაობა, კანცელარია არის შესასვლელში, იქ არის ჰიგიენური ნორმები დაცული, არის სადეზინფექციო სნარი, არის იქ თანამშრომლები აღჭურვილი დაცვის საშუალებებით და შესაბამისად დოკუმენტალური განცხადების წარმოქმნა ჩირულდება. ცხელი ხაზი არსებობს მუნიციპალიტეტში და რა ნომერზე თუ არსებობს, რა ნომერზე შეუძლიათ ადგილობრივებს რომ დაგიკავშირდნენ? მუნიციპალიტეტში არსებობს ცხელი ხაზი, ეს ცხელი ხაზი არის ჩემი მოადგილის ტელეფონის ნომერი, რომელიც არის 595 08 43 31. რაც შეეხება ბატონ ლევან, ვიცით ახლა საგაზაფხულო სამუშაოებიც იწყება, სოფლის მიმართულებით პროექტები არის განსახორციელებელი. სოფლის კრებები რა ფორმით ჩატარდება, მოსახლეობის შეკრება, ინფორმაციის გაცნობა, გაცვლა, ამ კუთხით როგორ მოხერხდება დისტანციურად ამ პროცესის წარმართვა? ამ ეტაპზე კრებები გადადებულია და ჯერჯერობით ჩვენ ამ უახლოეს დღეებში არ ვიცხებთ ამ კრებების ჩატარებას. რაც შეეხება მოსახლეობის საჭიროებებს, ჩვენ დღეს ჩვენს წარმომადგენლებს გადავეცით ინფორმაცია, თუ კი სოფელს რაიმე საჭიროება იქნება იმისათვის, რომ ანუ შესაძლოა, საფრთხე დაემუქროს ამ პროგრამის განხორციელებას, ბატონ ლევან, შესაძლოა ვერ განხორციელდეს სოფლის დახმარების მხარდაჭერის პროგრამა წელს? არა, ამისი შესაძლებლობა არის, ჯერჯერობით არ გვიანდება, ჩვენ გვაქვს საშუალება ის პროექტები, რომლებიც სოფლის პროგრამებით გეგმება, არის დაახლოებით 3 თვიანი პროგრამები, ასე რომ ჩვენ დაველოდებით ამ პირველ ეტაპს, როგორ გაგრძელდება აი 21 აპრილის შემდეგ და თუ კი ეს შეზღუდვები გაგრძელებული იქნება, მაშინ ალბათ საერთოდ მივიღებთ გარკვეულ გადაწყვეტილებას თუ რა ფორმით შეიძლება მოხდეს აი სოფლის კრებების ჩატარება. ბატონ ლევან, პრაქტიკამ რა გიჩვენათ, რა მიმართულებით არის ხარვეზები დისტანციური მუშაობის პროცესში? დისტანციური მუშაობის პროცესში ფაქტიურად სამსახურებრივად დიდი ხარვეზები არ არის, იმიტომ რომ არის სატელეფონო საშუალება და ინტერნეტის საშუალებით დაკავშირება. ზოგადად პრობლემური არის მოსახლეობაში ჰიგიენური ნორმების დაცვა, გარკვეულ ტრადიციებთან როცა შეეხება ესეთი თავშეყრის ადგილებში ძალიან რთულია მოსახლეობის ინფორმირებაზე არ არის საუბარი, უბრალოდ ეს ტრადიციული ქცევის ნორმები იმათ კარნახობს, რომ მიიღონ მონაწილეობა ესეთ ღონისძიებებში. ამისათვის ჩვენ რწმუნებულები, სოფლის სპეციალისტები და პოლიციის ჩართულობაც არის, რომ როგორმე ესეთ შემთხვევებშიც კი მხედველობაში მაქვს, როცა არის რიტუალი და უშუალოდ ადამიანის გადაცვალებასთან დაკავშირებით, დავიცვათ ის სოციალური დისტანციის ნორმები. ინტერნეტის ხელმისაწვდომობის კუთხით კითხავთ ისე, ვიცით რომ მუნიციპალიტეტებში არ არის კარგი ინტერნეტი, რაც შეეხება მობილური ინტერნეტს, საკმაოდ ძვირი არის და ალბათ გაუჭირდებათ ზოგიერთ დასაქმებულს ინტერნეტ პაკეტების შეძენა. ამ კუთხით მუნიციპალიტეტს რა ალტერნატივა გააჩნია? არ არის ჩვენთან დასაქმებულთან მიმართებაში ამის პრობლემა, იმიტომ რომ ჩვენს ყველა წარმომადგენელს და ჩვენს თანამშრომლებს ყველას აქვს კორპორაციული ტელეფონი, სადაც სულ 5 ლარის ღირებულების ანუ კორპორატიული ქსელი ითვალისწინებს ამ მომსახურებას. საკმარისია, თუ კი ამის საჭიროება გახდება უფრო მეტად ამ დაძაბულ პერიოდში, რა თქმა უნდა, ჩვენ ვისურვებთ, რომ გავზარდოთ მეგაბაიტების რაოდენობა. ძირითადი პრობლემა მაინც ეს არის ზოგადად სპარტეთის მთლიანი ინტერნეტიზაცია, თორემ თანამშრომლებში და დასაქმებულ პირებში ამისი პრობლემა ნაკლებად არის. კეთილი, მადლობა ბატონ ლევან, წარმატებებს გისურვებთ, ბუნებრივია ჩვენ თვალს ვადევნებთ
როგორ გააგრძელებს მუნიციპალიტეტი დისტანციურ მუშაობაზე მუშაობის პროცესში სამუშაოებს. მადლობა კიდევ ერთხელ. მე ახლა მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენთან სატელეფონო ხაზზე არის შუახევის მუნიციპალიტეტის მერის მოადგილე ომარ ტაკიძე. მოგესალმებით ბატონო ომარ, გითხარით თქვენ თუ გადახვედით მუნიციპალიტეტი დისტანციური მუშაობის რეჟიმზე და ამ ეტაპზე რა სამუშაოებს ახორციელებთ ამ ფორმით? მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს ტელემაყურებელს, რა თქმა უნდა, შუახევის მუნიციპალიტეტის აქტიურად არის ჩართული კორონავირუსთან ბრძოლის პრევენციულ ღონისძიებებში. იგი კოორდინაციაშია ბუნებრივია მთავრობასთან ერთად და შესაბამის უწყებებთან ერთად და ტარდება ის პრევენციული ღონისძიებები, რის რეკომენდაციებიც არის გაცემული და რაც უშუალოდ ხელს შეუწყობს აღნიშნული ვირუსის გავრცელებას. გასაგებია. ინტერნეტის კუთხით თქვენთან რა მდგომარეობა, რამდენად ხელმისაწვდომი არის ინტერნეტი დასაქმებულებისთვის და ასევე ადგილობრივებისთვის? დიახ, პირველ რიგში მინდა აღნიშნო, რომ მუნიციპალიტეტის მერიამ გადადგა ნაბიჯები დისტანციურად მუშაობის რეჟიმთან გადასვლასთან დაკავშირებით თანამშრომლობთან მიმართებაში, რაც ბუნებრივია არნიშნავს არასამუშაო გარემოს, არამედ ნიშნავს, რომ ისინი მუშაობენ ჩვენი მოსახლეობისათვის დისტანციურად, რაც საჭიროებს ბუნებრივია ინტერნეტის აქტიურ მოხმარებას, ინტერნეტის ჩართულობას. ჩვენ შევქმნით სპეციალური, ასე ვთქვათ, ერთიანი ჩატები, როგორც სამსახურის ხელმძღვანელებთან, ასევე ადმინისტრაციული ერთეულების ჩვენ წარმომადგენლებთან და მათთან ერთად გავდივართ ყველა იმ საკითხებს, რომელიც საკითხების გადაწყვეტა, რომელი ნაბიჯების გადადგმაც ამ ეტაპისათვის არის აუცილებელი ყოველდღიურად. კონკრეტულად რაიმე სახის გადაწყვეტილებები თუ მიიღეთ ამ დღეებში და თუ შეგიძლიათ რომ დაგვისახელოთ რა არის ეს? დიახ, ბუნებრივია ამ დღეებში გადაედგა რიგი ნაბიჯები საერთო რეკომენდაციებიდან გამომდინარე. უპირველეს ყოვლისა ჩავატარეთ სადეზინფექციო სამუშაოები ყველა ასე ვთქვათ იმ შენობა ნაგებობებში, რომელიც მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე განლაგებულია. ეს ვიცით კორონავირუსთან დაკავშირებით პრევენციის სახით ეს სამუშაოები უნდა განხორციელდეს, ისედაც გაქვთ ამის ვალდებულება. მე გეკითხებით მერის მუშაობის კუთხით, რაიმე სახის გადაწყვეტილება თუ მიიღეთ ამ ფორმით? დიახ, მერია ღებულობს გადაწყვეტილებებს იმ საერთო ასე ვთქვათ რეკომენდაციებიდან გამომდინარე, რა რეკომენდაციებიც არის გაცემული. იგივე დისტანციური მომსახურებასთან დაკავშირებით ჩვენ მოქალაქეებთან მიმართებაში გავაკეთეთ ასე ვთქვათ მოქალაქეების ინფორმირებულება, რომ მათ შეუძლიათ მაგალითად დისტანციურად შეუძლიათ განცხადებით მომართონ მერიას. ასევე გვაქვს ცხელი ხაზი მოსახლეობაში არის ბატონო ომარ ეს ცნობიერება რამდენად იყენებენ ადგილობრივები, მაგალითად ერთ-ერთ სოფელში, ძალიან შორეულ სოფელში შეუძლია გლეხს რომ დისტანციურად მოგმართოთ? დიახ, ჩვენ ამ მხრივ გარკვეული საინფორმაციო მუშაობა ჩავატარეთ ჩვენ ადმინისტრაციული ერთეულების წარმომადგენლებთან ერთად, რათა მოსახლეობამ მარტივად, ასე ვთქვათ, იურთიერთობოს მუნიციპალიტეტთან, ყველა იმ საჭიროებიდან გამომდინარე, რა საჭიროებაც შესაბამისად შეიძლება დადგეს მის წინაშე. ეს საინფორმაციო მუშაობამ საკმაოდ კარგი შედეგი გამოიღო და მე მადლობა მინდა გადავხადო. რაზე დაყრდნობით ამბობთ, ბატონო ომარ, ამას ვიცით რომ პრაქტიკა იმას აჩვენებს, რომ მოსახლეობის ჩართულობა ნაკლები არის მუნიციპალიტეტის საქმიანობაში და ახლა უკვე რა გვაძლევს ამის თქმის საფუძველს დისტანციურად როგორ შეძლებენ ადგილობრივები რომ ჩაერთონ თქვენ საქმიანობაში? როგორც მოგახსენეთ, ეხლა ჩვენ საუბრობთ კორონავირუსთან მიმართებაში, მე გიპასუხეთ, რომ ამასთან დაკავშირებით მოქმედებს ცხელი ხაზი და ისინი ინფორმირებული არიან, რომ დისტანციურადაც კი მოგვაწოდონ ჩვენ განცხადებები. რა თქმა უნდა, ამ მხრივ გარკვეული შეფერხებები არის ინტერნეტთან დაკავშირებით სოფლებში და მაღალი ზონის სოფლებში, თუმცა თქვენ როგორც მოგახსენებათ, ყველა სკოლას გააჩნია ინტერნეტი, რომელთა სარგებლობის საშუალებითაც შეუძლიათ დისტანციურად მოგმართონ თუნდაც წერილობით მუნიციპალიტეტებს. ინფრასტრუქტურის კუთხით რა ხდება მუნიციპალიტეტში? ტენდერების გამოცხადება, როდიდან დაიწყება? ამ კუთხით რაიმე სახის შეფერხება ხომ არ გაქვთ?
არსებული როგორც სოციალური პროგრამები მოქმედებს, ასევე ინფრასტრუქტურული მმართველობითაც ძირითადად ტენდერები არის გამოცხადებული, მნიშვნელოვანი ნაწილი სამუშაოებისა მიმდინარეობს, როგორც თქვენთვის ცნობილია, მთავრობის რეკომენდაციით ინფრასტრუქტურული მმართველობის სამუშაოები გრძელდება, ბუნებრივია იმ რეკომენდაციების დაცვით, რა რეკომენდაციებიც არის ამ მხრივ გაწმული. როგორ ხორციელდება ეს ინფრასტრუქტურული სამუშაოები? რამდენიმე ადამიანს ალბათ მოუწევთ ერთობლივად მუშაობა? როგორ იცავენ თავს ამ ვირუსისგან? დიახ, ჩვენ ამ ზედამხედველობას ვახდენთ, რა თქმა უნდა, რამოდენიმე ადამიანი რა თქმა უნდა იმუშავებს ერთურად, თუმცა ისინი დისტანციის დაცვით უნდა იმუშაონ, 10 ადამიანს არ უნდა აღემატებოდნენ, ამ მხრივ ისინი არიან ინფორმირებულები და ასე რომ ამ რეკომენდაციების მიხედვით ასრულებენ აღნიშნულ სამუშაოებს. აი, ვადებთან დაკავშირებით ხომ არ იქნება შეფერხება სხვადასხვა პროექტების განხორციელებისაც? ბატონო? ვადებთან დაკავშირებით რამდენად ჩაეტევით ვადებში სხვადასხვა სამუშაოების განხორციელების დროს? დიახ, ვფიქრობთ, რომ ამ ეტაპზე ვადებთან დაკავშირებით საუბარი ნაადრევია, ვფიქრობთ, რომ ამ მხრივ შეფერხებები არ უნდა იყოს, დღეს მდგომარეობით შეგვიძლია ვთქვათ, რომ ვადები იქნება დაცული, დანარჩენს მუდმივ გვიჩვენებს. რაც შეეხება მაჟორიტარების მუშაობის პრინციპს, თუ გადავიდნენ ისინი დისტანციურად მუშაობის რეჟიმზე და მოსახლეობასთან კომუნიკაცია როგორ ხდება ამ მიმართულებით? დიახ, ისინიც საკრებულოს რა თქმა უნდა გადასულა დისტანციურ რეჟიმზე მაქსიმალურად. ისინი იმყოფებიან ბუნებრივია თავიანთი სამაჟორიტარო ადგილებში, მათ კოორდინაცია ბუნებრივია საკრებულოსთან და ყველა იმ საჭიროებების ასახვა ხდება, ასე ვთქვათ, კურსს ეუდებთ ხელი მოსახლეობის საჭიროებიდან გამომდინარე და ამ მხრივ ჯერჯერობით პრობლემას ვერ ხედავთ. არის რაიმე შემაფერხებელი პროცესი ამ ეტაპზე, რა გიჭირთ ყველაზე მეტად? რა კუთხით გიჭირდება დახმარება, ცნობიერების ამაღლება ადგილობრივებში? დიახ, საჭიროები რა თქმა უნდა არის, ამ საჭიროების შესაბამისად იდგმება ნაბიჯები, იგივე მე როგორც თქვენთვის ცნობილია, აჭარის მთავრობის ინიციატივით მომზადდა სასუსათო კალათა, რომელიც გაიცემა სოციალურ დაუცველელ მოქალაქეებზე, ერთიან ბაზარში რომ 100.000 კულაზე ნაკლები აქვთ და ფიქსირდებია, რომელ ოჯახებში ფიქსირდება შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები, მარტოხელა პენსიონერები, საერთოდ მიჯაჭვულები, ასეთ ადამიანებზე მომზადებულია კალათა. ამაში ბუნებრივია მის განაწილებაში ჩაერთვებიან მოხალისე ჯგუფები, რომლების გადამზადებაც მიმდინარეობს დისტანციურ რეჟიმში, იმ საჭიროებიდან გამომდინარე და იმ რეკომენდაციის მიხედვით, რომ ზუსტად დაიცვან ეს რეკომენდაციები, ასევე დამატებით მოეწოდა მუნიციპალიტეტს ხშირად მოთხოვნადი, ასე ვთქვათ, მედიკამენტები აჭარის ჯანდაცვის სამინისტროდან, რომელიც მართლაც აუცილებელია და ესეც პრევენციული ღონისძიების არის საჭიროების მიხედვით. სხვა მხრივ სასუსათის, ასე ვთქვათ, საჭირო მარაგი ამ ეტაპზე არის მუნიციპალიტეტში და სხვა მხრივ ამ ეტაპზე სხვა გამოწვევები არ აქვს. გასაგებია, ბატონ ომარ, აქვე მინდა გკითხოთ, ჩვენ რედაქციაში გვიკავშირდებიან ადგილობრივები რეკავენ ბოლო 2 დღის განმავლობაში, მას შემდეგ რაც მარნეულში დაფიქსირდა კორონავირუსი, რამდენიმე ადგილობრივი მაღალმთიან აჭარას აფარებს თავსო, ასე გვითხრეს. თქვენ რამდენად გაქვთ მსგავსი ინფორმაცია ამასთან დაკავშირებით? ჩვენ ბუნებრივია ჩვენი წარმოადგენლების საშუალებით თალყურს ვადევნებთ, რა თქმა უნდა, ადამიანების მოძრაობას, ჩვენ ამ ეტაპისათვის მსგავსი ინფორმაცია არ აქვს. მადლობა ბატონ ომარ, გემშვიდობებით, კარგად გრძანდებოდეთ, წარმატებებს გისურვებთ თქვენს ასევე და დავაკვირდებით თქვენი მუშაობის სპეციფიკას, რამდენად აუწყობთ ფეხს თანამედროვე ტექნოლოგიებს. ახლა საზოგადოებრივ პოზიციაში რეკლამის თუ რა ჩვენ რამდენიმე წუთში დავბრუნდებით, დაგველოდეთ.